ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა კოტე შარაშენიძემ შალების სოციალურად დაუცველ ოჯახს ხის სამშენებლო მასალა გადასცა. დაბა ნარუჯაში მცხოვრები შამანაძეების ექვსსულიან ოჯახში ორი ბენეფიციარია. სოციალურად შეჭირვებული ოჯახის დიასახლისმა მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს რამოდენიმე დღის წინ თხოვნით მიმართა და ხის სამშენებლო მასალით დახმარება სთხოვა. კოტე შარაშენიძე ნაზი შამანაძეს პირადად გაესაუბრა და იატაკისთვის საჭირო 3 კუბური მეტრი მასალა ოჯახს პირადად გადასცა. არა, აღარ მქონდა საშუალება. ვერ შევძელ ვერაფერის გაკეთება და მივმართე ჩვენ ადგილობრივებს. და მადლობას ვუხდი, მერე მივმართე გამგეობას. ყველა ყურადღებას მაქცევს და დიდი მადლობელი ვარ ყველას. ოჯახს ძალიან სერიოზული ფინანსური პრობლემები გააჩნია და ჩვენი მხრიდან, მუნიციპალიტეტის მხრიდან რეაგირება მოყვა, შესაბამისი ხარჯთაღრიცხვა მომზადდა, საპროექტო სამუშაოები ჩატარდა და ამ მოქალაქეს ეს მოქალაქე უზრუნველყოფილი იქნება ეს ოჯახი საცხოვრებელი ფართის, ესე იგი სარემონტო სამუშაოებით. სოციალურად დაუცველ ოჯახებთან შეხვედრა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში პერიოდულად ხორციელდება და შეჭირვებულ ოჯახებს დახმარება ადგილობრივი ბიუჯეტისა და შესაძლებლობის ფარგლებში გაეწევათ.